ბატონი მიხეილ საგარელის შემოგვიერთება და გაგვიზიარებს ამ ინფორმაციას თუ როგორ შეიძლება რომ დავხვდეთ მზად სწორად აი ამ მოცემულობას. ამ რეტროგრადულობის უნდა გვეშინოდეს თუ არა. ნომის ზოდიაქოს ნიშნისთვის ხდება რაღაცა სასწაული ამბავი ერთი წლით და აი ყველაფერზე უკვე მოგესალმებით, ჩემო ბედნიერი დილა დღე კვირა ყველას მინდა და უსურვო ყოველივე კარგი. პირველ რიგში დადებითი განწყობა, მაგრამ მინდა გითხრათ რომ დახუნძლულია ეს კვირა მოვლენებით. აბა? ცის კაბადონზე ძალიან ბევრი რაღაცა ხდება და აი თანმიმდევრულად მივყვეთ ამას. პირველი, დავიწყოთ იმით, რომ დედამიწა უარყოფით ენერგოველშია. დაახლოებით 15 რიცხვამდე ყველას ვთხოვ, რომ მაქსიმალურად გავუფრთხილდით საკუთარ ჯანმრთელობას, ურთიერთობებს. აქ ბევრი მეუბნება რაღაც ხასიათზე არა ვარ, ზოგი დაძაბულია, ზოგი რა არა უშავს. ეს ყველაფერი გადაივლის, მთავარი ახლა 15 რიცხვამდე პროვოცირება არ ავყვეთ პროვოცირებას. ჯანმრთელობას გავუფრთხილდეთ და მშვიდად, რაც გასაკეთებულია, ის მშვიდად გავაკეთოთ. ეხლა რაც შეეხება გეომაგნიტურ დღეებს, სამი გვაქვს სულ ამ კვირაში. არო ეს არის სამშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი. ან ვაკ დისკომფორტი თუ იგზენით, იცით რა უნდა გააკეთოთ? წამალი ან ყავა. იმის დამეხედით, როგორია წნევა. სამშაბათი, ხუთშაბათი შენზეც, ვახოზეც რამდენადაც ვიცი, ზეგავლენა არის, ხო. ნუ ეხლა იცი რა, არის ესეთი მეტეო დამოკიდებული ადამიანების დიდი ჯგუფი, რომელიც გრძნობს მომენტალურად, როცა არის მზის ქარიშხალი, ეგრეთ წოდებული მზეზე აფეთქებები და შესაბამისად კარგი იქნება, რომ აი გარკვეული პროფილაქტიკა ასეთი ვაწარმოოთ ამასაც. უკვე ვერაფერს ვერ გწევთ. არა, თქვენ საერთოდ ამ სამყაროდან არა ხართ, მოდი ასე ვთქვათ, რომ არა, ტყუპები ეს საერთოდ ეს ნიშანია, რომელსაც მე მგონი თითქმის აფერი გარება. ყოველთვის кай ხანწყობაზე, ხასიათი ყოველთვის გაღიმებულები ყოველთვის, მაგრამ ამის და მიუხედავად მინდა გითხრა ერთი სავალალო სტატისტიკა, რომელსაც მე არ ველოდებოდი სიმართლე გითხრა, იმიტომ მეც გამაკვირვა კაცო. ესე იგი სტატისტიკით აღმოჩნდა, რომ ყველაზე მაღალი რაოდენობა თვითმკვლელობის აქ ტყუპებს. და ძალიან გამიკვირდა. ნუ შევაშინებთ ახლა ტყუპს. არა, შეშინების კუთხით არ ვამბობ. ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ ნიშანი არის მხიარული. საკმაოდ მსუბუქი ხასიათით, ოპტიმიზმით ახსოვსე. და ამ დროს ხო, აი, იცი რა, მაგრამ აი, რატო ეს ფსიქოლოგიური პრობლემა საერთოდ როცა ხასიათი გაქვს ძალიან კარგი, განწყობა ყოველთვის დადებითი ოპტიმიზმი. აი, ბოლომდე ვერ დავადგინე, რატოა სტატისტიკა ამის მაჩვენებელი, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა ნიშანია. და როცა ამ დროს თევზები სულ დეპრესიაშია. ამ დროს უსწრებს ტყუპები. ხო, ნუ ასეთ რაღაცები ხდება, მაგრამ ტყუპები კარგია იმ კუთხით, რომ ნაკლებად უდგება ამ საკითხებს. იცი რა, მაგალითად კირჩხიბი ზეემოციურია. მომენტალურად გზნობს თვარის ენერგიის შეცვლას, მეხტი? იმიტომ ინიშნავს დღეებს. ბაბი, როდეს უნდა მოგილოცო დაბადების დღე? დაბადება 21 ივლისს. 21, აჰა, აგერ ხო, ეხლა მოდით ავუშვოთ კიდევ სხვა მშვენი რა მოვლენები გვაქვს. მეორე კირჩხიბის ნუცასი, რომელიც 4 ივლისს არის. ნუცასი ვიცი, კი. სხვა შორის მოდი ახლა ავუშვოთ რა მოვლენები გვაქვს. პირველ რიგში მივაქციოთ ყურადღება. რა ხდება ესე იგი და ცისკაბადონზე რატო ესეთი დახუნძლული მოვლენებით ახსოვსე პერიოდი. ნუ პირველ რიგში გავითვალისწინოთ ესე იგი ჩვენ ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ეს სამი დღე. და რა ხდება აქ? აი დღეიდან 8 ივლისამდე მარს-ურანის შეერთება. თან კვარმულ კვანძებთან დაანტაზებული ურთიერთობა. მარსი ეს არის კონფლიქტი, აგრესია, ომი, ურანი არის მოულოდნელობა. ურანი არის ელექტრობა. ესე იგი წარმოიდგინეთ, უცაბედი, ხო, აი ზუსტად სინთეზი გააკეთე. მოულოდნელი უცაბედი კონფლიქტები, არაფრის გამო შეიძლება უცებ ან უცაბედი აფექტი. ადამიანში აგრესიული გამოვლინება და მე შეიძლება თვითონ ვერ ახსოვოს რატო. ამის გარდა ქარებმა, რომელიც შეგვაწუხეს უკვე და ამის ტენდენცია ურანი მართავს ამ ზონას, ამის გარდა ელექტრობის გათიშვა, პრობლემები ელექტრობასთან, ხანძრები, ამის ტენდენცია, განსაკუთრებული სიფრთხილე საჭესთან. ზოგს განსაკუთრებული ჯირითის სურვილი ექნება. ამიტომ მაქსიმალურად ყურადღება, დისციპლინა გამოავლინოთ და თუ რაღაც პროვოკაციული სიტუაცია იქნა, არ აყვეთ. ეს არის მნიშვნელოვანი. ეხლა რაც შეეხება ხვალინდელ დღეს, ხვალ, ნუ ფაქტობრივად უკვე დღეიდან, მოდი ესე ვთქვათ, მაგრამ ხვალინდელ უფრო გამოჩნდება მერკური, გონების ინტელექტის მმართველი პლანეტა ხდება უკუმავალი 24 ივლისამდე. რას ნიშნავს? გვაბრუნებს უკან წარსულში. გეუბნებათ, ჰქონდათ რაღაცა იდეა, პროექტი, რომელიც ვერ განხორციელდა, რაღაცამ შეუშალა ხელი, ან იყო რაღაცა ურთიერთობა, კონტაქტი, შეიძლება პარტნიორული თანამშრომლობა, რომელიც ასევე ვერ წარიმართა ისე როგორც თქვენ გინდოდათ, დაუბრუნდით, გაანალიზეთ, ან გამოასწორეთ. მაგრამ ახალი საქმე არა, ახალი საღირლები არა. ეხლა რო შეიძინოთ მანქანა, ავეჯი, რაღაცა მსხვილი რაღაც, ყველა ვის გაფუძნება მალე.
არ ევარგებს, მიხდით? 24 რიცხვამდე არავითარი ახალი იდეების რეალიზაცია, არავითარი ხელშეკრულებები, არავითარი მოლაპარაკებები კი, მოლაპარაკება იწარმოებს, მაგრამ არ იმუშავებს. ამაშია საქმე, ამიტომ რეტროგრადული მერკური გეუბნებათ უკან დაბრუნდით. ზოგიერთის ტვინი აქ ცუდად იმუშავებს. ამიტომ ამბობ განსაკუთრებით საჭესთან თხილად, იმიტომ რომ ეს მომენტია, როდესაც სიმციმას აგინთებენ მარჯვნივ და წავლენ მარცხნივ. ამიტომ მზადიყავით ამდაგვარი განსაკუთრებული მოლედებისათვის. ანუ არა, ერთის მხრივ ახო კარგია, იმიტომ რომ სამყარო გვაძლევს ამ პერიოდში უკან დაბრუნების შესაძლებლობას, რაღაცა ძველი შეცდომების გამოსწორების, გაანალიზების პერიოდია, მიხვდი? მაგრამ ამ მომენტში მოუნდება ადამიანს ყოველთვის ახალი საქმის დაწყება. სამყარო გეუბნება, არა, მოდი ახლა ძველი. და 24-დან დაიწყე განახლება, კი ბატონო, ხო? და კიდევ დღეს უკვე და ხვალ განსაკუთრებით ყურადღება ჩვენ გვაქვს სავსე მთვარეობა. სავსე მთვარეობა ნიშნავს მზის და მთვარის დაპირისპირებას თხის ქას და კერჩხებისეულ ღერძზე ზუსტად. ანუ ეს რას ნიშნავს? ამ დიდი ენერგია მოდის. ყველა ვერ უძლებს ამ ენერგიას და გადაყავს ეს ენერგია აგრესიაში, კონფლიქტში. ზოგიერთი ამას გადაიყვანს უკვე არასასურველ დაპირისპირებაში, ან გაიხსენებს ძველ პრობლემებს, ძველ ვალებს და ასე შემდგომ და ამას მოყვება დამატებითი სირთულეები და უსიამბები. ხო, ამიტომ სავსე მთვარეობა ყოველთვის საფრთხილოა, იმიტომ რომ აქ ადამიანს რაღაც მანიაკალური შეიძლება აზრებიც გაუჩნდეს, სურვილები და ასე შემდეგ. კონფლიქტების ალბათობა სავსე მთვარეობას და ტრავმების ავარიების მაღალია. ესე იგი უკვე დღეს ნაწილობრივ საღამოს და ხვალ ვიყოთ ამ ხრივ ფრთხილები და წინდახედულები. და კიდევ ერთი მშვენი მოვლენა, რომელიც აი ბაბიმ დაანონსა თავიდან, პირველიდან ფაქტობრივად იუპიტერი გამარჯვების მმართველი პლანეტა 1 წლით გადადის ლომის ზოდიაქოში. მაგრამ ეხლა რა ხდება? ეს 1 წლით გადასვლა, ესეთი გადასვლა ლომის ზოდიაქოში 12 წელიწადში ერთხელ ხდება. მოვლენა ძალიან მნიშვნელოვანია ლომებისთვის და მთავარი ფავორიტი უკვე დამთავრდა კერჩხიბების დრო თავდება და მოდის ლომების დრო. თუმცა თქვენი დრო ეხლა არის, იმიტომ რომ მზე ჯერ თქვენ ზოდიაქოშია. მოდი ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ ლომებმა ეხლა ერთი რამ გაიგონ, იმიტომ რომ მე ვიცი ეხლა იტყვიან რომ კი გამოაცხადა ამ კაცმა ესე, მაგრამ ჯერ ვერაფერს ვერ ვგდობთ. რატო? ეს პერიოდი დაემთხვა ლომებისთვის ყველაზე რთულ პერიოდს. ლომს აქ ეხლა ყველაზე რთული დაბადების წინა პერიოდი ორკვირიანი. ამიტომ იუპიტერის შესვლა თქვენ ზოდიაქოში თქვენ იგრძნობთ 15 ივლისის შემდგომ, ხოლო როცა უკვე დაიწყება უფრო დადებითი თქვენთვის მოვლენები და მზე დაუახლოვდება გამარჯვების პლანეტას. ამიტომ ეხლა უკვე ეს მოვლენა გვაქვს, მაგრამ ტენდენციებს ძირითადად თქვენ ამას იგრძნობთ 15 რიცხვის მერე, როცა თქვენ, მაგრამ ეხლა ლომებს მაქსიმალური სიფრთხილე და წინდახედულობა მართებთ. ეხლა ხუთშაბათი, პარასკევი აქ დაუდეთ ყური უფროსი თაობის მანდილოსთან არჩევებს, მათ შორის დედათ არჩევებს, იქნება ძალიან სწორი, დროული, უპრიანი, სხვათა შორის და სამშენებლო სამღებრო სამუშაოებს ვინც აპირებს. აი ხუთშაბათი, პარასკევი ძალიან კარგია მათთვის, მაგრამ შაბათს მოსაოდნელია წინასაძგანოსაზღვრელი სიტუაციების შექმნა, ამიტომ εγώ ცოტა ყურადღებით თხილად ყველაფრის მიმართ და შაბათს და კვირას მოვერიდო დიდი რაოდენობით, ოღონდ ჩვეულებრივ ახლა 1-2 ჭიქა არაფერი არ არის, მაგრამ დიდი რაოდენობით ალკოჰოლის მიღებას, ნარკოტიკულ ნერთებთან, ფსიქოტროპულ პრეპარატებთან, რაც შეიძლება თხილად შაბათ კვირას რომ ამან პრობლემები არ გამოიწვიოს. ეს ზოგადი ტენდენციები ახლა ამ კვირისა და ახლა ნახოთ უკვე ცალკეული ზოდიაქოს ნიშნები, იმიტომ რომ ყველას მართებს ყურადღება, რადგან ჩვენ ასეა თუ ისე დრო ბევრი არ აგვაქვს, ამიტომ მე ვცდილობ რომ გავამახვილო ყურადღება, რადგან ჩვენ საუბრობთ პრინციპით, ვინც გაფრთხილებულია, შეარაღებულია ნეგატიურ ტენდენციებზე. მაგალითად, ვერძი. აბა დავიწყოთ ხოლმე. რთულია ეს პერიოდი რატო? ენერგოტონუსი გაქვს შემცირებული. ანუ ის ჯანი არ არის, უფრო ადვილად იღლებით. ერთი, ფსიქოემოციური არასტაბილურობა იჩენს მეტად თავს. სახლში შეიძლება შეიქმნას პრობლემები, მაგალითად ოჯახის წევრებთან მიმართებაში და აქ წავიდეს თქვენი ძალა, ენერგია, ფული და ასე შემდგომ. ზოგიერთ შემთხვევაში გაუგებრობებმა შეიძლება იჩინონ თავი. შეიძლება უცებ გაფუძნდეს სანტექნიკა, ელექტროტექნიკა, ან რაღაც ამდაგვარი სახლში, ესე იგი მზად უნდა იყოს საუბაცურო პრობლემების მოსაგვარებლად, აუცილებლობა ამისი არ არის. ინსტრუმენტებს ვიყიდით დღეს. მაგრამ ტენდენცია არის. არა, ჯერაფერი არ იყიდო, დადებითად განეცხო პირველ რიგში, თუ რაღაცა მოხდა, უბრალოდ ამაზე არ იჩხუბო. ნერვები არავის არ მოუშალო, შვიდ და წყნარად გადაწყვეტა. მეხსე? სათქმელად რა მარტივია? არა, მესმის, მაგრამ ბიჭო, რატო ქვია ჩვენ homo sapiens ხო, გონიერი ადამიანი იმისთვის რომ გავიაზროთ და შემდგომ შესაბამისად გამოვასწოროთ ჩვენი საქციელი და ვიმოქმედოთ სხვანაირად, თორე შენ რო შენ თავს მოუშლი ნერვებს და ოჯახის წევრებს, ამით რა საქმე გაკეთდება? მოვითმენ მაშინ. აი, არა, გონიერად იმოქმედო. აი, ეს არის ყველაზე კარგი ვარიანტი. რა შეეხება?
რაც შეეხება ახლა უკვე კუროს აი ხო უყურე საწინააღმდეგო რაღაცა აქვს რა ჯანზე მოდის ენერგოტონუსი მატულობს უმჯობესდება მისი განწყობა ემოციურად უფრო სტაბილური ხდება და ეს აძლევს საშუალებას რომ შრომის უნარიანობა გამოავლინოს ორგანიზებული იყოს დისციპლინა ეს ყველაფერი წინა კარგია ხო მაგრამ ახლა ვნახოთ როგორ არ გავაფრთხილოთ კურო რო არის რადგან დედამიწა ორღოთ ენერგოველში არის საფრთხილო პერიოდი და რა კუთხით მაგალითად ფეიკები მისი მოტყუების თელობა, არასწორი ინფორმაციის მაღალი მიღების ტენდენცია, ეს ყველაფერი უნდა გადაამოწმოს. ესე ადგილად არავის არ უნდა ენდოს. რომეთიც აქ შეიძლება დაუშვათ ძველი ვალები, ვალდებულებები გაუხსნოს ზოგიერთმა და ამის დასრულების ან აუცილებლობის წინაშე აღმოჩნდეს. ამიტომ პერიოდი ცოტა კონფლიქტურია. კუროებო, მიაქციათ ყურადღება ემოციებს, არ აყვეთ ზედმეტ პროვოკაციებს, მაგრამ ჯანზე ნელ-ნელა მოდიხართ. ამ მხრივ პოზიტიური ტენდენციები გვაქვს. ტყუპებო, თქვენ პირიქით თქვენი ჯანი ნელ-ნელა იკლებს ახლა რატომ იმიტომ რომ იმუნიტეტი კლებულობს განწყობაც უკვე ისეთი არ არის როგორც იყო ემოციური არასტაბილურობა იჩენს და თუმცა რა გამოლებს თქვენში ახალ იდეებს ახალი იდეები ყოველთვის გაქვთ ახალი გეგმები პროექტები ეს ყველაფერი კარგია მაგრამ თქვენ შემთხვევაშიც უცებ შეიძლება გამოჩნდეს ერთი რამ რაც არ ელოდებით მაგალითად კრედიტი ჰქონდათ აღებული აი ახლა მოგთხოვენ დაფარვას ვალები ჰქონდათ ვალდებულებები აი ახლა იქნებით ზუსტად ამის წინ და ეს ყოველფერი ხელს უშლის თქვენი ახალი იდეების გეგმების რეალიზაციას რაც არ გამოდის ამისთვის არ დრო არ რჩება და არც ფული აქედან გამომდინარე ხელის შემცველი ფაქტორები მატულობენ ამიტომ ცოტა ასე თქვა დისკომფორტული ელემენტები ხასიათსა მატულობს და ახლა უკვე არ არის სასურველი არავითარი მნიშვნელოვანი საგიდლები ინვესტიციები კაპიტალდაბანდებები 1-2 კვირა ამ ხრივ უნდა დაასვენოთ საკუთარი თავი და შეიძლება კირჩხიბებს. ნუ რასაკვირველია მთავარი ფავორიტია, იმიტომ რომ ზე ახლა გადის კირჩხიბის ოდიაქოს ნიშანს, ამიტომ ენერგია მას ემატება, ჯანი ემატება, იღბალიც ემატება, ინტუიცია ზემდგრადი და ამიტომ სწორარჩევას აკეთებს, შარმე მიზიდულობა ყურადღების ცენტრში მოხვედრის ტენდენცია მომენტალურად აქ ხდება ასე საყოველთაო ყურადღების ცენტრში და რაც თუ არის შემოქმედებითი კუთხე ძალიან კარგი პერიოდი აქვს. ამიტომ მთავარი ფავორიტი არის უდავოდ კირჩხიბი, თუმცა მე მინდა მაინც გავაფრთხილო კირჩხიბი იმის მიმართ, რომ თქვენ თუ არა დაუშვეთ და ხარ დაუშვეთ კარგ განწყობაზე მაგრამ სხვები ვერ არიან ამ პერიოდში და იღავეთ ყურადღებით სხვების მხრიდან შეიძლება წამოვიდეს პროვოკაცია არ აყვეთ სხვების მხრიდან შეიძლება წამოვიდეს ჭორები ინტრიგები არ აყვეთ გაატარეთ ხო შვიდად გააკეთეთ რაც საჭირო იმიტომ თქვენ ახლა ბევრი რამ გამოგდით იქ სადაც იყო ადრე უარი ახლა იქნება კი ბატონო ამიტომ მიედექით, მოდექით, ხალხი შეაწუხეთ, იმოქმედეთ. ახლა თქვენი დროა. დიდხანს ელოდით. ნერვები არ მოაშლებინო არა. აი, ზუსტად ეგ დრო მოვიდა. მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ რადგან პერიოდი რთულია სხვებმა პროვოკაციებზე არ წამოგაგონ. ამას მეცეთ ყურადღება. ეხლა ლომს რაც შეეხება, აი ვისა ყველაზე კრიტიკული პერიოდი. ლომებო, დაბადების წინა პერიოდი, იმუნიტეტი ახლა თქვენი ეცემა არ გაიკვირდეთ თუ ადვილად იღლებით. არ გაიკვირდეთ თუ უცებთ ჩდებიან ფარული მტრეები, ჭორები, ინტრიგები, მოშურნეები, რა შეასაქმე ხარ რატო გაახსენდით ხო? იმიტომ რომ პერიოდი გაქვთ ესეთი საგამოცდო. არავითარი გადაღლა. დაღლა კი, მაგრამ გადაღლა არა. არავითარი ახალი საქმის დაწყება, სარისკო მოქმედებები, ეს ყველაფერი ეხლა არა. ამის დრო არ არის. ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლეთ და აკონტროლეთ რა ხდება ზურგს უკან. ენას გველი დააჭირეთ, საიდუმლო დაიცავით. სადღაც უკვე 15 ივლისის მერე დაგეწყებათ აბსოლუტურად სხვა პერიოდი. ამიტომ თავარია ეხლა ისეთ შეცდომები არ დაუშვათ, რომ მერე სანანებელი გაგიხდეთ. 15-მდე უნდა გაუძლონ, ესე გამოდის. 15-მდე ყოველდღიური საქმეებით შვიდად წყნარად ყოველგვარი პროვოკაციის საქმეთა გარჩევის გარეშე და ჯანმრთელობას განსაკუთრებული ყურადღება. ქალწულს რაც შეეხება ჯანმრთელობას არ უჩივის. პირიქით ჯანმრთელობა მდგრადია. ემოციური ფონის მეტნაკლებად არ არის ცუდი და სხვა შორის საქმეებში წარმატების შესაძლებლობები უდაოდ აქვს ამ ნიშანს. მათ შორის რეფორმებისთვის, სიახლეებისთვის, ახალი მეთოდოლოგიებისთვის შეიძლება მეგობრული კონტაქტის კარგად წარიმართოს, მაგრამ რაღაცა შინაგანი მარტოობის გზნობა ეუფლება ამ ნიშანს, რაც ცოტა თვითრწმენას უკლებს და აქედან გამომდინარე გაითვალისწინოთ, რომ ზოგიერთ საქმეს შეიძლება იყოს წინაობა. ამიტომ არ შეუშინდეს ბოლომდე, რაც საჭიროა გააკეთოს და რაც თავარია, არ აყვეს შინაგან მელანქოლიურ მდგომარეობას. ეს გამოწვეულია სწორედ ვარსკვლავური ზეგავლენით. ამიტომ ამ ხრივ ცოტა ასე ვთქვათ, საკუთარ თავსაც შეუძახოს, ოპტიმიზმი გააღვივოს და იმოქმედოს როგორც საჭიროა.
ყველაფერი კარგად იქნება. ოღონდ თავარია შინაგანმა აი მარტოობის გზნობამ არ მოუშალოს მერე ნერვები და არ მოუშალოს ურთიერთობები. სასწორებს ცოტა რთული პერიოდია, ჯერ ენერგოტონუსია დაბალი, ჯანმრთელობა უკვე ნაკლებად გრადი, ემოციური არასტაბილურობა მეტად იჩენს თავს და განსაკუთრებულად ბევრ დროს წაიღებს კარიერული საკითხები. იმიტომ რომ აქ ექნებათ უამრავი შეცდომების გამოსასწორებელი, ბევრი ვალდებულებების გაკაღებული და იმის შესრულებაც საჭირო და სწორედ პრეტენზიულობა ხელმძღვანელთა მხრიდან, კოლეგების მხრიდან მატულობს. ამიტომ აქ საჭიროა თქვენი მხრიდან დიპლომატიური მოქმედება და არა სიხისტე, მეტი თავდაჭერის გამოვლენა და მშვიდობიანად პრობლემების გადაწყვეტა. მაშინ გადასარევად წავა ყველაფერი და უფრო სტაბილურად იგრძნობ თავს. ეს თუ არ გააკეთეთ, კარიერული პრობლემებიც მოიმატებს და ურთიერთდაპირისპირებაც გაუვივდება. და ჯანმრთელობასაც ცოტა მეტი ყურადღება. მორიალს პირიქით მეორე წარმატებული ნიშანია, რომ ის ენერგოტონუსი ახლა მატულობს, ჯანზე მოდის, განწყობა უკეთესია, შესაძლებლობები მაღალია, ინტუიცია ზემდგრადი, ანუ ერთის მხრივ ძალიან კარგი პერიოდია, მაგრამ მეორეს მხრივ სადაც წყალქვეშა დინება მას. ყველა წრილმანზე ჩაძიებით შეუძლია ადამიანს გაუბურღოს ტვინი და ნერვები მოუშალოს. მეხვდით? აი ეს არის მთავარი, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს აუცილებლად პარტნიორულ დაპირისპირებებს, კონფლიქტებს და გაუგებრობებს. ამიტომ ამ მხრივ მორიალებო იყავით ახლა ცოტა ყურადღებით. პროზერპინა ეგრეთ წოდებული პლანეტა გადადის 21 გრადუსში მორიელის. ამიტომ მორიელს ახლა გაუჩნდება განსაკუთრებული სხივილი, რომ ყველას უჩხიკინოს წრილმანებზე, თან სარკასტულ გესლიანი გამოთქმებით და თან კიდე გაუთავებელი ეჭვებით. აი ეს თვისებები დაიოკეთ. როგორც იცის ხო, როგორც აი ახლა გაძლიერებული აქვს, იმიტომ რომ ჯანი ემატება კიდე. ამას ესეც ემატება, მეხდე? ამიტომ ცოტა ყურადღებით ამ ტენდენციების მიმართ, რომ ეს არ გახდეს პრინციპში კარგი პერიოდის არასასურველი გაგრძელების ტენდენციის მატარებელი. რაც შეეხება მშვილდოსნებს, პერიოდი ცოტა რთულია. ბევრი რამ არ გამოდის ისე, როგორც თქვენ ეს გსურთ, ბევრი რამ შეიცვლება, აზრთა სხვადასხვაობა იქნება თქვენსა და ადამიანებს შორის, ამიტომ მაქსიმალურად ეცადეთ შეინარჩუნოთ კარგი, მყარი, სტაბილური პარტნიორული ურთიერთობა და ეცადეთ, რომ არავითარ კონფლიქტებში, პროვოკაციებში არ შეხვიდეთ. რატო? იმიტომ რომ თქვენში მატულობს სულსწრაფობა, გინდათ ყველაფერი უცებ ჩქარა, ეს უცებ ჩქარა არ გამოდის, რაღაც სხვადასხვა სახის ხელშემშლელი ფაქტორებია, თქვენ ნერვები გეშლება და ამის გამო გადადიხართ კონფლიქტზე, აგრესიაზე, ხო? პლუს თქვენ სარკასტული გამოთქმების დიდო სტატი ხართ. ამ ხრივაც იღავით ყურადღებით, რომ ამას არ მოყვეს, მერე პრობლემები, დაპირისპირებები, კონფლიქტები და შემდგომ რისი ალბათობა ძალიან მაღალია. ყოველ შემთხვევაში მოდი ახლა ესეც ვთქვათ, რომ მაქსიმალურად ენასკვლელი დააჭირეთ, საიდუმლო დაიცავით, ზედმეტ ნუილაპარაკებთ და წყენა არ დაიმახსოვროთ. აი ეს ყველაზე ნეგატიური ტენდენციები, რომელიც აქ ითხოვს. კი, იციანე გამბები, მორიელივით შულოსანსაც აქ ეს მომენტი, ამიტომ ვაფრთხილებ, რომ ეს ტენდენციები ახლა არ იყოს სერიოზულად ხელი შემშელი ფაქტორები თქვენთვის. გადავიდეთ თხის ქაზე. თხის ქას ერთის მხრივ კარგი პერიოდი აქვს. ჯანი მაღალია, ენერგოტონუსი მაღალი, აქტიური, ენერგიულია, შრომისუნარიანი, ნებისყოფიანი ამ მხრივ არ უჩივის, მაგრამ აი სად შეიძლება იჩივლოს ქურდობის ალბათობა მაღალია, დანაკარგების ალბათობა, ფინანსური პრობლემების ტენდენცია. აი აქ არის პრობლემები, იმიტომ რომ ფინანსური სირთულეები განაპირობებენ თქვენს კონფლიქტებს პარტნიორებთან, როგორც ბიზნეს საქმიან პარტნიორებთან, ასევე სასქესო პარტნიორებთან. აი ეს იქნება სერიოზული კონფლიქტის საბაბი. ამიტომ ამ მხრივ ვიყავით ყურადღებით, ძალიან მნიშვნელოვანია რომ შეენარჩუნოთ სტაბილური ჰარმონიული ურთიერთობა პარტნიორებთან. ამაზეა დამოკიდებული თქვენი ჰარმონიზაცია ამ კვირაში. ეს თუ ვერ მოახერხეთ, პრობლემები გექნებათ მეტი და შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში შემოქმედებითო კრიზისმაც იცინოს თავი. სხვა შორის ეს კრიზისი შეიძლება შულოსანსაც ეწვიოს და ამიტომ ამ მხრივ ვიყავით ცოტა ყურადღებით. მაგრამ ზოგადად ჯანზე მოდიხართ, განწყობა არ არის ცუდი, მაგრამ აი ესეთი სახის პრობლემებმა ფინანსურმა შეიძლება რასკვლავ ნეგატიური დაღი დაასვას თქვენს ცხოვრებას. ამიტომ სხვისი მხრიდან თქვენი მოტყუების თელობა რადგან მაღალია, ეცადეთ რომ ყველაფერი გადაამოწმოთ, ხო? თუ ხელშეკრულებას დეთ, ყველა პუნქტს გადახედეთ, რომ რაიმე სახის შეცდომები არ დაუშვათ. რაც შეეხება მერწყულებს, ნუ ერთის მხრივ ენერგოტონუსი თქვენი ეცემა, ამიტომ ჯანმრთელობას უნდა პირველში ყურადღება, უფრო მეტი შეიძლება ქრონიკულმა დაავადებებმა იჩინოს მეტად თავი და შეგახსენოთ თავი, ამის გარდა მეგობრული კონტაქტები ითხოვენ ყურადღებას სიფრთხილეს, შეიძლება სხვა შორის გაიცნოთ ესეთი ადამიანი, რომელიც დიდ ზეგავლენას მოახდენს თქვენს სოფხედულობას და რაღაც გადატრიალებასაც მოახდენს, შეიძლება თქვენს აზროვნებაში, მაგრამ სამაგეროდ გაძლიერებული გაქვთ ფულის უყარათო ხარჯვისადმი მიდრეკილება. გაძლიერებულია სულსწრაფობა, რის გამოც შეცდომებს უშვებთ. და ეს შეიძლება გახდეს როგორც სახლში, ასევე სამსახურში გარკვეული დაძაბულობის ამ კონფლიქტების ერთ-ერთი მიზეზი. ამიტომ მერწყულებო, აიცადეთ ეს პერიოდი უკვე ფრთხილად გაიაროთ, გადადით უფრო მშვიდ ცხოვრების რიტმზე. აი ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლეთ, არა და ხიფათი რაშია.
აი ესეთი პერიოდის ხიფათ იმაშია, რომ მერწყულს ამ დროს უნდა სწორედ განსაკუთრებული ემოციები, რაღაც განსაკუთრებული ახალი ცვლილებები და არა არის ამის პერიოდი. და ამის პერიოდი დადგება 15 რიცხვის მერე. და აი ზუსტად ეხლა უნდა, ამიტომ არის ცდუნება, რომ აიელება აყვეს ამ ცდუნებებს და მერე მოყვეს არასასურველ პრობლემებში, კონფლიქტებში, უაზრო ხარჯში ფულისა და ასე შემდგომ. და რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს, თევზებს სხვათა შორის კარგი პერიოდი აქვს, იმიტომ რომ მესამე წარმატებული ნიშანი ენერგოტონუსი მდგრადია, მაღალია, ჯანმრთელობის პოზიციები კარგია, ემოციურად უფრო სტაბილურდება, ინტუიცია ძლიერდება, რაც ხელს სკობს მის წარმატებებს. შემოქმედებითი კუთხითაც სხვათა შორის პერიოდი კარგია, შვილებთან ურთიერთ გაგება მატლობს, მაგრამ შვილებს შეიძლება გარკვეული პრობლემები შეექმნას და ამაზე ცოტა მისი ყურადღება და ფული, ენერგია გადავიდეს უფრო მეტად. მაგრამ ამასთან ერთად ახლა მთავარი პრობლემა რა არის? აქ შეიძლება თავი შეახსენოთ თევზებს ძველმა სასიყვარულო პარტნიორებმა. ხო, აი ეს არის მთავარი ცდუნება, ერთი და რაც მთავარია. აი ზოგიერთი ამ ცდუნებას აყვება და მერე დარჩება ძალიან უკმაყოფილო. აი რა შეასაქმე და ამას კიდე მოყვება დამატებითი დარდი პრობლემა, საკუთარი თვითგვემა, რომ რატო, რა საჭირო იყო და შემდგომ, ხო? ამიტომ აი ამ ტენდენციას მე აქცეთ ყურება. თუ ასეთი რამ იქნა, ჯობია დაანებოთ თავი ზედმეტ, ხო, არ აყვეთ, იმიტომ მაინც დარჩებით საბოლოოდ უკმაყოფილოები და ამას მერე შეიძლება კიდე დამატებითი სხვა პრობლემები მოყვეს. აი ეს არის თავარი ცდუნება, რასაც შეიძლება თევზები აყვეს, მაგრამ სხვა ორი შემოქმედებითი კუთხით კი ბატონო, პერიოდი კარგია, აქ სხვა შორის ფინანსური მდგომარეობა შეიძლება გაამჯობესოს, მგზავრობა მოგზაურობის თვალსაზრისით არ არის ცუდი პერიოდი, თუმცა მგზავრობა მოგზაურობის შემთხვევაში აუცილებლად აკონტროლოს მუდმივად ბილეთის, ადგილმდებარეობა და საბუთების. ამის დაკარგვის ტენდენციაც არის. მსოფლიო ჩემპიონატი მიდის. ხო. გაგანია თამაშებია. მესი არის 24 ივნისი, რონალდო 5 თებერვალი. მესის დრო არის მერწული და კეჩხები. ახტება. რა უნდა მოხდეს ახლა რასაკვირველია მესის დროა. რაც უნდა ლაპარაკი, ჰოროსკოპის გარეშეც ვიცოდი მე. არა, ჰოროსკოპი უმატებს, ამბობს, შენ კი იცოდი, მაგრამ მე არ მომწონს ეგ. არა, ეხლა მოდი ესე ვთქვათ, ეს რო ყოფილიყო ეხლა ივნისი, ხო? ვიტყოდი რომ რონალდოს დროა. ივნისში რონალდო უკეთესად იქნებოდა დასაწყისში მაგალითად. მეხუთე, ეხლა არა ივლისი მოდის და ივნისის ბოლოა, ანუ მზე კირჩხიბშია, რასაკვირველი კირჩხიბის ენერგოტონუსის და იღბალის ეხლა უფრო მაღალია ვიდრე მერწყულის, ხო? ამიტომ რონალდოს მეტად გაუჭირდება, ეხლა ხვიჩა კვარაცხელიას რო ეთამაშა იგივეს გეტყოდი, გაუჭირდება უკვე ივლისში მას. მეხუთე, მაგრამ აი კირჩხიბები პირიქით, ეხლა ძალიან ჯანზე არიან, მათი დროა, ამიტომ ამ ხრივ რონალდოს მესის გაუმართლა კიდეც ყველაფერთან ერთად, იმიტომ რომ დაიმთხვა. იცი რა, ასაკში რო ამით უმეტეს ფეხბურთელი, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რომ პერიოდი კი არაფერი ეთყობა რომ ასაკშია. არა, როგორ არ ეთყობა? არა, როგორ არ ეთყობა? შენ თუ გახსოვს ძველი მესის თამაშები, კაცი იყო გაუჩერებელი. კაცი იყო გაუჩერებელი. ეხლა უკვე ნახე ტაქტიკურად სხვანაირად მოქმედებს, ხო? ძალას ზედმეტად არ ხარჯავს. ზუსტად უკვე გამოცდილებიდან გამომდინარე იმ ადგილზე ხვდება ბურთს, სადაც საჭიროა და იმას აკეთებს ზედმეტი ხარჯვის გარეშე. რონალდო უფრო დიდია, ასაკით იმას მეტი გამოცდილება იქნება. გამოცდილება კი აქვს, მაგრამ ის ჯანი რო არ არის ახლა, იმუნიტეტი დაცემული აქვს ახლა მერწყულ. შეიძლება უნდა, მაგრამ ის იღბალი და ხო უნდა კიდე იღბალიც. სპორტში კი. აი ეს იღბალი ხა შემცირებული აქვს რონალდო. გადატყორცნილია მესის. ყოველ შემთხვევაში შენ როგორ მოგწონს ჩემპიონატი? შესანიშნავია, მე ძალიან მომწონს, მაგრამ მე ვამბობ, რომ მსოფლიო ჩემპიონატი ეხლა იწყება, ეხლა ეს რეკლამაზე ვისაუბრობ. კი. ქრონიკას დავუხმობ. კარგი.